17 წლის 30 აგვისტოს ამ სახლში მოდიოდა. ვერ მოკლეს. მთელი ქვეყნის გასაგონად თქვა ვაჟამ, რომელმაც მისი ფენომენის შეფასებისას პირველმა იხმარა მამა, ქართველთათვის თავდადებული, ერთადერთი ბურჯი. დიახ, ერთადერთი ბურჯი ჩვენი ქვეყნისა. ბურჯი ჭკუით, ნიჭით, გამოცდილებით. ილია ჭავჭავაძის საგურამოს სახელმწიფო მუზეუმია დღევანდელი ლიტერატურული პანორამის მასპინძელი. ტრადიციულად ჩვენთან ერთადაა პროფესორი გურამ ბენაშვილი. მოგესალმებით, ბატონო გურამ. მოგესალმებით, მოგესალმებით. დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობთ მოწვევისათვის. ლიტერატურული პანორამის ფორმატიდან გამომდინარე მის ლიტერატურულ მემკვიდრეობაზე, მის შემოქმედებაზე უნდა ვისაუბროთ. მოდით დავიწყოთ იმით, ილია ჭავჭავაძე, როგორც დავით გურამიშვილისა და ნიკოლოზ ბარათაშვილის სულიერი მემკვიდრე, ლირიკისა და ეპიკის ბრწყინვალე ნიმუშებით როგორ შემოდის ქართულ მწერლობაში? საუბარი ილიაზე, მის შემოქმედებაზე, მის პიროვნებაზე, ბუნებრივია, ძალზედ სასიამოვნოც არის და ამავე დროს ძალზედ რთულიც. რამე თუ უდიდესია ის პანორამა მისი მოღვაწეობისა, რომელიც დიდ საძირკვლად გამოადგა საქართველოს მთელი საუკუნის განმავლობაში. შესაძლებელია ითქვას და არ იქნება აბსოლუტურად ზედმეტი თუ ვიტყვი, რომ მას ეყრდნობა მთლიანად, ესე იგი, მე-19 საუკუნის სულიერება, ეყრდნობა მორალი ქვეყნისა, ეყრდნობა პერსპექტივები მომავლისა, ასე რომ აი ამ ერთ კაცში კონცენტრირდება ის უზარმაზარი, ასე ვთქვათ, საფიქრალი საქართველოსი, რომელიც ალბათ მთელი ერის, ასე ვთქვათ, საფიქრალიცა და მთელი ერის გასაკეთებელი იყო. ეს იყო პიროვნება, რომელმაც თავის ამ გოლიათურ მხრებზე ატარა ერთი უზარმაზარი და საოცრად რთული პერიოდის, ასე ვთქვათ, საქართველო. საქართველო, რომელიც განსაწირად იყო, ასე ვთქვათ, მომზადებული თითქოს, რომ ესე იგი ძალზედ რთული იყო მისი გამოყვანა იმ საოცარი კრიზისიდან, რომელიც მე-19 საუკუნის 30-იანი წლებიდან დაუდგა უკვე საქართველოს. აი ილიას შემოსვლა ასპარეზზე, ილიას, ასე ვთქვათ, სიტყვა, ილიას ფიქრი, ილიას ცხოვრება თავისთავად, ეს იყო აბსოლუტური ღვთისგან მოვლენილი, ესე იგი, რაღაც მაშველი საქართველოსი, რომელსაც უნდა გამოეყვანა სწორედ აი ამ კრიზისიდან. ბუნებრივია, მას გვერდზე ამოუდგნენ ისეთი ღირსეული თანამოძმენი, როგორიც აკაკი, ვაჟა, დიმიტრი ყიფიანი და სხვები იყვნენ, მაგრამ აბსოლუტური, ასე ვთქვათ, მაინც თავი და თავი ამ ყველაფრისა სწორედ ილია ჭავჭავაძე იყო. ასე რომ ილია ჭავჭავაძის არსებობა, ილია ჭავჭავაძის, ასე ვთქვათ, სახე და ხასიათი და ბუნება და სული მისი, ეს არის უდიდესი, ასე ვთქვათ, საჩუქარი საქართველოსი, რომელმაც ჯერ ერთი გააკეთილშობილა მე-19 საუკუნე, აქცია ერთ-ერთ უმძლავრეს და ერთ-ერთ საოცრად შემოქმედებითი ბუნებით სავსე, ასე ვთქვათ, საუკუნეთ, და ამავე დროს გადაარჩინა იგი როგორც ერი, როგორც მისი სულიერებით, მისი წარსულით, მისი ისტორიით. ესე იგი, ილია როგორც არამხოლოდ მწერალი და არამხოლოდ მოაზროვნე, არამედ ამასთან ერთად როგორც ერთგვარი, ესე ვთქვათ, მოსარჩილე საქართველოსი, როგორც მშობელი საქართველოსი, მამა საქართველოსი და თუ კი ვინმეს შესახებ შეიძლება ითქვას, რომ ის იყო მამა თავისი ქვეყნისა, უპირველეს ყოვლისა ილია ჭავჭავაძეზე ითქმება ეს. როგორ განსახიერდა მისავე შემოქმედებაში მისი ფილოსოფიური განცდების მნიშვნელოვანი პარადიგმები? ბუნებრივია, ილია მხოლოდ და მხოლოდ საზოგადო მოღვაწერო ყოფილიყო, თავისთავად მაინც უკვდავი იქნებოდა, მაგრამ მისი, ესე იგი, პიროვნება, მისი, ასე ვთქვათ, ადამიანური პორტრეტი აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, შეცვალა და გაალამაზა, ამავლა და გააკეთილშობილა მისმა ლიტერატურულმა მოღვაწეობამ. ეს ძალიან დიდი რამ იყო, ასე იგი, საქართველოსათვის. ილიას შემოქმედება, ილიას პოეზია, მისი პროზა, მისი პუბლიცისტიკა,
ეს იყო რაღაც დიდი საგანძური საერთოდ და დარჩება იგი დიდ საგანძურად, მაგრამ იარცებებს ქართველიერი და ალბათ მუდმივია მისი არცებობის ასე ვთქვათ აუცილებლობა. აი სწორედ ილიას ილია იქნება მისი მუდმივი თანამგზავრი, მუდმივი დამამშვიდებელიცა და მუდმივი ამაღელვებელიც. სამშობლოს სიყვარულში შეაყვარებს იგი ესე იგი ადამიანებს, ასწავლის როგორ უნდა ემსახურო საქართველოს და რატომ არის ესე იგი ეს ღვთისგან ნაბოძები ნიჭი, რომ იყო პატრიოტი, რომ იყო შენი სამშობლოს საოცარი ასე თქვა მოჭერნახული. ილიას შემოქმედება იწყება სრულიად ბავშვობიდან, თუ შეიძლება ასე ითქვა, სრულიად ახალგაზრდა იწყებს უკვე ლექსების წერას. ეს არის პეტერბურგის ესე იგი პერიოდი, მისი სწავლის პერიოდი უნივერსიტეტში და ილია ესე იგი ქმნის თავის წყინვალე ლირიკულ ლექსებს. სამშობლოზე ფიქრით გაჯერებულ პოეზიას. სამშობლოზე ფიქრით ახსავს, რა თქმა უნდა. აქ სულ სამშობლოზეა სხვათაშორის საუბარი, მონატრებულ სამშობლოზე, უსაყვარლეს სამშობლოზე, ეფერება, შორიდან ასე ვთქვათ უგზავნის საოცარ დიდ სიყვარულს თავის სამშობლოს, მაგრამ ის არ არის უზრუნველი, ასე ვთქვათ, სამშობლოს მოყვარული. ის პატრიოტიც არის, ის ქვეყნის გაჭირვება საოცარ გულთან მიიტანს, სრულიად ახალგაზრდა ჭაბუკი. და ისე უმღერის მას, ისე ამშვიდებს, ისე შინაგანად, ასე ვთქვათ, თავის თავს სთვლის აუცილებლად, რომ ესე იგი იყოს მხოლოდ და მხოლოდ მისთვის შეწირული და მისთვის, ასე ვთქვათ, მყოფი რაღაც ამ ქვეყანაზე. მისია ეს ლირიკული ლექსები რაღაც არაჩვეულებრივი ინტიმურია აი სამშობლოსთან მიმართებაში. ასეთი სიყვარული სამშობლოსი, ასეთი საოცარი დაყვანისცემა სამშობლოსი, ასეთი ცრემლიანი და ტკივილიანი, ესე ვთქვათ, მოკითხვა სამშობლოსი, ალბათ იშვიათია საერთოდ ქართულ პოეზიაში. ასე რომ ილიას პირველი ნაბიჯებივე უკვე დიდი პატრიოტისა და დიდი პოეტის, ასე ვთქვათ, საოცარი შერწყმა და შეხამება იყო. იწყება ის საოცარი დიდი უზარმაზარი გზა დიდი მწერლობისა და გზა დიდი, ასე ვთქვათ, მამულიშვილობისა, რომელმაც აი მე-19 საუკუნეს დაადგა გვირგვინი და რომელმაც მე-19 საუკუნე შექმნა შეუდარებლად საოცრ ძვირფას და საოცარ სანუკვარს საუკუნეთ. როგორ მიმართავს მზერას თავისი ქვეყნის წარსულისა და აწმყოსკენ და მერე როგორ აჟღერებს სოციალური სამართლიანობის იდეას? ილიას მეხსიერება აცოცხლებს, რა თქმა უნდა, თავისი ქვეყნის წარსულს. წარსულში იგი ხედავს ძალიან მნიშვნელოვანსა და ძალიან ესეთი ძლიერ მუხტს იმისას, რომ როგორმე ააღელვოს და როგორმე უკეთესი მომავლისაკენ მოაქციოს და მიაქციოს თავისი ქვეყანა. რაღაც წარსული ილიასათვის მხოლოდ და მხოლოდ, ასე ვთქვათ, ზედაპირულად, ასე ვთქვათ, მოთაყვანე ობიექტი არ არის. ილია იცნობს კარგად თავისი ქვეყნის წარსულს. ილია ზის, თუ შეიძლება ისქვას, ორგანიულად აი ამ წარსულში და აი ამ წარსულიდან ამოაქვს ის საოცარი რაციონალური და მნიშვნელოვანი, რაც თავის ქვეყანას გამოადგება, რაც თავის ქვეყანას კიდევ ერთხელ წამოაყენებს ფეხზე და წამოაყენებს ისე, რომ აი საოცარი მართალი გზით იაროს მერე ისტორიაში. ილიას ეს საოცარი, ასე ვთქვათ, მამაშვილური დამოკიდებულება სამშობლოსთან უკვე სრულიად ახალგაზრდა ილიას გაუჩნდა, იცით? ესე იგი, ისეთი მზრუნველი, ისეთი რაღაც შინაგანი, რაღაც საოცარი მწველი განცდით წარმოვიდგენ სამშობლოს, რომ ასეთი სიყვარული, ასეთი განცდა სამშობლოსი, ასეთი სიბრალული სამშობლოსი, ასეთი სიამაყე სამშობლოთი, რაღაც სრულიად იშვიათია საერთოდ ეს კი ქართულ პოეზიაში. ასე რომ მან რაღაც დიდი ხარკი მოიხადა, თუ შეიძლება ითქვა, ზაან ესეთი უხერხული სიტყვა კია ილიასთან ამ ხარკის თქმა, მაგრამ აი ხარკი მოიხადა რაღაც თავისი ქვეყნის სიყვარულის წინაშე, თავისი ქვეყნის დიდი სითბოსი და სიკეთის წინაშე. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ილიას შემოქმედება, ეს არის დასაწყისიდანვე, რა თქმა უნდა, ეს არის დიდი გზის დასაწყისი ქართულ პოეზიაში. ეს არის დიდი გზის დასაწყისი ქართულ პროზაში, ქართულ პუბლიცისტიკაში. აი ეზრდება ქვეყანას შვილი, რომელმაც რაღაც ენციკლოპედიური, ასე ვთქვათ, თავისი განათლებითა და თავისი მასშტაბებით უნდა შექმნას თავისი ქვეყნის სულიერი ისტორია, ისტორია მე-19 საუკუნის
თუმცა კი კოლონიური, მაგრამ მომავლისაკენ იმედით მზერი ქვეყნისა. როგორი განსაკუთრებულია ბატონო გურამ ილია ჭავჭავაძის მხატვრული თხრობის სტილი, ქართული კლასიკური პროზის ბრწყინვალე ნიმუშების, კაცი ადამიანის მგზავრის წერილების ოთარაანთქვრივის მიხედვით რომ ვიმსჯელოთ. ისე იგი ილიას ენა, მისი ლექსიკა, მისი ესე ვთქვათ ენის ელასტიკა და მისი ენის საოცარი ესეთი მშვენიერი ესე ვთქვათ სურნელოვნება, ეს არის სრულიად განსაკუთრებული. ილია არავის არ გავს სხვათაშორის თავისი ენით. ილიას ენა, ეს არის რაღაც ისეთი რაფინირებული ქართულის, არა ძველის, არა ახლის, არამედ მათი რაღაც საოცარი სიმბიოზის ენა, ესიცით? აქ ძველი სურნელიც არის და ახლის საოცარი ესე თქვათ მშვენიერებაც არის წარმოდგენილი. ესე იგი, წაიკითხო ილიას დაწერილი, ნუ ლექსზე აღარ არის ლაპარაკი და მოთხრობაზე, მისი პუბლიცისტიკა თუნდაც, რომ რაღაც შინაგანად, რაღაც შენში შემოდის, იცით, რაღაცა ქართული სურნელით შემოდის ის საოცარი აზროვნება, რომელიც რაოცად უნიკალურია, საოცრად თავის თავადია, საოცრად შთამაგონებელია. მისი ენა, ესე იგი ეს მადლიანი ქართული ენა, მხოლოდ მისთვის ორგანიული, აღმოსავლური, ასე ვთქვათ, ანუ აღმოსავლურ საქართველოს რაღაცა ენის საოცარი სურნელია მასში. აქ ჩანს ილიას რაღაცა ისე წარმომავლობა, რაღაც კახეთს აქვს თავისი რაღაც განსაკუთრებული კოლორიტი, რაღაც აი ამ სიტყვათა, ასე ვთქვათ, წარმოებისა, წინადადებათა, ასე ვთქვათ, სტრუქტურის აგებისა. ასე რომ ისე იგი ილიას რაღაცა ეს ყვარლისა და მისი აი აკვნის, ასე ვთქვათ, აი საოცარი სურნელი გამოჰყვა თუნდაც აი ამ ენაშიც კი. ასე რომ ილიას ენას პირველივე, ასე ვთქვათ, სტრიქონის წაკითხვიდან უკვე ხვდები, რომ ეს ილიასი არის, მხოლოდ და მხოლოდ ილიასია ის. არ გავს იგი არც ვაჟას ენას, არც აკაკის ენას, ეს ილიას ენა. ილიას ენა, რომელიც საოცრად შთამაგონებელია, საოცრად, ასე ვთქვათ, მშობლიურია, საოცრად დამაჯერებელია. ისიც კითხულობ ილიას და აი შენს აბსოლუტურად ჯდები იმ საოცარ სამყაროში, რომელსაც ილია წარმოგიდგენს. მთლიანად შემოდის ილია შენში, შენში ცხოვრობს ილია, იცით? ის მისი სიტყვები ცხოვრობს, მისი პერსონაჟები ცხოვრობენ. შეუძლებელია დაივიწყოთ არანთქვრივი, დაივიწყო ლუარცაბ თათქარიძე, სადა დარეჯანის ეს საოცარი, ესე ვთქვათ, ტრაგიკომიკური, ასე ვთქვათ, ცხოვრება. დაივიწყო მათი საუბრები. ილია არა, ასე ვთქვათ, ხელოვნურად, ვთქვათ, გაზრდილი და აი ხელოვნურად რაღაც ისეთი ქებაშესხმული პიროვნება, არამედ შენ თვითონ ფიქრობ, რომ მას კიდევ უფრო დააკლეს, იცით? ის იმდენად დიდია, რომ ჯერ არ თქმულა კიდე ილია რა საოცარი მნიშვნელოვანი და არსებითია საქართველოსათვის. ეს ღვთის საჩუქარია. მე აბსოლუტურად, ესე იგი, ამას ვთვლი, ესე იგი, რა დროს თან, როცა საქართველო იღუპება, როცა საქართველო უფსკრულის პირას დგას, როცა საქართველოს მოელი ძალიან ცუდი და ძალიან ესე ტრაგიკული, ესე იგი, ხვალინდელი დღე, აი ამ დროს ამოიმართა ის თავისი მართალი, კეთილშობილი და საოცრად ეროვნული სულით, რომელიც იყო გაუტეხელი, რომელიც იყო საოცრად ჯიუტიც ამავე დროს, როცა სამშობლოს ეხებოდა ესე იგი საქმე. ესე იგი ცხოვრობდა და სუნთქავდა სამშობლოს, ესე ვთქვათ, გაჭირვებითა და სამშობლოს სიხარულით. ოცნებობდა მის უკეთეს მომავალზე, იცოდა რა მისი დიდი ისტორია, იცოდა რა ძლიერი იყო ერთ დროს ეს საქართველო. დიდი იმედითა და დიდი საოცარი, ასე ვთქვათ, ტკივილებით ცხოვრობდა ეს კაცი. აი ასეთი იყო ილია, ასეთი ჩვენთვის მოსაფერებელი, ჩვენთვის ყოველთვის სიყვარულით გასახსენებელი. მან ისეთ ჩვენთან ერთად უნდა იაროს, ყოველ ქართველში უნდა იყოს ილია, იცით? მისი სული გამფენილი, მისი სიყვარული გამფენილი. რაღაცას რო აკეთებს, იცი, ისაც კი უნდა იფიქროს, რომ აი ილიას ეწყინებოდა, ნეტავ მე რომ ამას ვაკეთებ. აი რაღაც ისეთი განცდა მაქვს მე ყოველთვის. ადრი და ავად თუ კარგად ჩვენი თავნი ჩვენადვე გვეყურნეს, მით იყვის უკეთო?
აი დღევანდელი გადასახედიდან ბატონო გურამ რომ გავაანალიზოთ უმაღლესი ეროვნული სამრეკლოდან მთელი ქვეყნის გასაგონად პირველად ზარის შემოკვრის სირთულე. აი რამხელა სიბრძნე ამოადგმევინა, ერის სათქმელი ამოადგმევინა. ამაზე მეტი და ამაზე დიდი სათქმელი არ არსებობდა საქართველოსათვის. რატომ ადგმევინა ამას? იმიტომ რომ ის ლელდღუნია მიწისურნელია ქართული. აი ეს უბრალოება, მაგრამ ამ უბრალოებაშია საოცარი დიდი ფიქრი და ტკივილი, იცით? ეს უნდა ეთქვა, ის ამას ვერ იტყოდა, ესე იგი თავადი, ამას ვერ იტყოდა, ვთქვა, რაინდი თუნდაც და სხვადასხვა. აი ამ კაცს ადგმევინა. აი ამ კაცის შთაგონებამ აი სადამდე ავიდა, აი ეს კაცი, გლეხი უბრალო, რომელიც ამას გეუბნება და ნუ თუ შენ არ გჯერა, თუ ამას ჯერა, რატომ შენ არ გჯერა, რომ მხოლოდ და მხოლოდ თავისუფლება ერის განვითარებისა და სიცოცხლის აუცილებელი, ისე თქვა პირობა. რაღაც ეს იყო, ეს არის გენიალური მიგნება. ეს არის უდიდესი მიგნება ილიასი, რომ სწორედ ლელღონიას ადგმევინა ეს სიტყვები. პატარა მოთხრობა თითქოს არა ეს. თითქოს ისეთი რა უნდა გითხრას ამ პატარა მოთხრობაში, მაგრამ აი ერთი ეპიზოდით გააუკვდავა ეს მოთხრობა და აქცია რაღაც ფანტასტიკური ესე იგი მოთხრობად. აი ესეთი რა მიცის ხოლმე ილიამ, იცის ისეთი მიგნება თავის შემოქმედებაში, რომ არ დაგავიწყებს არასოდეს ამ მოთხრობას. იგივე ოთარაანთქრივი. შეიძლება საერთოდ დაივიწყოს ადამიანმა ოთარაანთქრივი. შეიძლება დაივიწყოს დედისა და შვილის ასეთი დამოკიდებულება, წმინდა ქართული დამოკიდებულება. თუნდაც თქვათ შედარებით უყურადღებობა თქვათ მისი შვილისა, მაგრამ ოთარაანთქრივის განცდა ამის ყველაფრისა, დედა რო თითქოს ეჭვიანობს, მისი ცნობილი მონოლოგი, ესე იგი, რატომ არის ეს დედა და შვილო, ხო, დავიბრმავე, ხო, ხო. Ну საოცარი. ოთარაანთქრივი ეს არის აი კლასიკური მწერლობის საოცარი მწერლალი. ეს უდიდესი მოთხრობა, რომელიც ბადალი საერთოდ საქართველოში, დარწმუნებით მინდა თქვა, რომ არ მოიპოვება უეჭველად. ეს არის ქართულ მოთხრობათა მომწერვალი საერთოდ. ყველაფერში ილიას, ну რა უნდა გავიხსენო ილიას ისეთი, რომელიც თქვა არ გადაგრევს და რაღაც კიდევ ერთხელ რაღაც ახტაცებულს არ გამყოფებს. არაფერია ისეთი, მას არა აქვს შედარებით მეორე ხარისხოვანი რამ. საერთოდ აი კლასიკოსებსაც კი აქვთ რაღაც დიდებული ნაწარმოებები და აქვთ რაღაც შედარებით მეორე ხარისხოვანი, რომელსაც აი ისეთ ყურადღებას ვერ მიაქცევ. ილია თუ მთლიანად არ წაიკითხე, უნდა იცოდე და დარწმუნდე, რომ ილიას არ იცნობ შენ. აი სწორედ ისაც უნდა იცოდე აუცილებლად. მრავალწახნაგოვანი, ნუ დიაპაზონია მისი ასე ვთქვათ გონებისა რაღაცა არაჩვეულებრივი, ნუ რაღაც არის ეკონომისტიც, არის სოციოლოგიც, არის ისტორიკოსიც, ფილოსოფოსიც, ფინანსისტიც. Ну, ახლა აღარ ლაპარაკობ რამ პოეტი და კრიტიკოსი და პროზაიკოსი და ნუ აბსოლუტური ესე იგი ასეთი ჰარმონია, ასეთი გლობალური გონების, ასე ვთქვათ, შესაძლებლობები მე არ ვიცი საქართველოსში ყოველ შემთხვევაში არავის არ. ილიას კაბინეტში ვართ ბატონო გურა. რაღაცნაირად მოდით შევეცადოთ, გავაცოცხლოთ დრო. რამდენად არის ეს შესაძლებელი, არ ვიცი, მაგრამ აი მეტად რა ხდებოდა ამ კაბინეტში. ერთი წამით რომ წარმოვიდგინოთ. ეს კაბინეტი იყო ჯერ ერთი ახსავს საქართველოსზე ფიქრით, რა თქმა უნდა. ამ კაბინეტში მიმოდიოდა, იჯდა, ფიქრობდა და აზროვნებდა და ოცნებობდა უკეთეს საქართველოსზე ჩვენი ერის მამა. წარმოუდგენლად დიდი პიროვნება. მისი მეუღლე, ოლღა გურამიშვილი, დიდი სიყვარული ჰქონდა მას თავისი მეუღლისა. აღარ იცოდა როგორ მოფერებოდა, როგორ ასე ვთქვათ, გვერდზე ყოლოდა ყოველთვის. იცოდა, რომ იგი გადაღლილი იყო მუშაობით. იცოდა, რომ მას დიდი საქმეები, საქვეყნო საქმეები ჰქონდა და რაღაც ყოველთვის ესე იგი აჩრდილივით, ასე ვთქვათ, მის გვერდზე იყო, რომ როგორმე შვება, როგორმე ესე იგი აი დაესვენებინა ისა და ცოტა ხანი მაინც გამოეყვანა, ვთქვათ, აი ქვეყნის საზრუნავისაგან. ესე იგი ოლღა იყო იდეალური მეუღლე მისი. ოლღა იყო მისი არამხოლოდ მეუღლე, მეგობარი. თურმე ერთხელ ილიას წყალი მოსხურებია კაბინეტში და
მოსამსახურისთვის უთქვავს, რომ ეს მომიტანეო ერთიო წყალიო, გადასცა გრაფინი ესე წლის მოსატანად. ოლღა ესე იგი გაბრაზებული შემოვარმილა თურმე მასთან, განამეო მე არა ვარო შენი მეუღლეო, მე მსიამოვნებსო რომ მოგიტანო ამას. ნუ საოცარი დიდი სიყვარული და სხვათა შორის ილიასაც ძალიან უყვარდა და ძალიან პატივისცემდა ესე იგი დავის მეუღლეს. იქ წამურთან რაც მოხდა ესე იგი როცა ილიას ესროლეს და როცა ილია ესე იგი განგმირულია რაშვრებ მე მესროლეთო მეო იცით რაღაც საოცარი ესე იგი რაღაცა მე მეტირება რაღაცა ესეთ განცდებზე. ეს არის შეუხორცებელი ჭრილობა საერთოდ საქართველოს. დიდი სირცხველი საქართველოს. აი ამას ვერ მოიწმენს და ვერ მოირეცხავს საქართველო ვერასოდეს. ასეთი სიტყვები კი დააბაშიძესაც აქვს ნათქვამი, რომ შევარცხვინე მე საქართველო, რომელიც ამას თავის მამასაც ასეთ მოიქცევა. რა ზგავს ასეთი საქართველო ილიას რომ მოკლავს რა. რაღაც ეს თვით სიყვარული რო გვაქვს და შეყვარება რაღაც ჩვენი ეროვნული რაღაც ისა, ესაც ზედ მეტია ხოლმე იცი. შენ კრიტიკულად უნდა უყურო ყოველთვის შენს ქვეყანას და კრიტიკულად შეაფასო ყოველთვის. ასეთი იყო ილია. მაგრამ ეს სიყვარულს არ გამორიცხავს რა თქმა უნდა. როგორც კი განმარტოვდებოდა და ლექსებს მიუბრუნდებოდა, იმ სიყვარულს აფრქვევდა ხოლმე სამშობლოს მიმართ. მაგრამ ისე როცა პირისპირ იდგა ხოლმე სამშობლოს ასე ვთქვათ, აი ამ დიდ პრობლემებთან ზოგჯერ თითსაც დაუქნევდა ხოლმე და ზოგჯერ გარკვეულად ასე ვთქვათ ჭკუასაც დაარიგებდა ცოტა მამაშვილურად სხვათა შორის. აი როგორ იყო აქტუალობით აღბეჭდილი მისი პუბლიცისტიკა ბატონო გურამ? ქვეყანა და ხალხი, წარსული აწმყო და მომავალი ფიქრები, კონცეფციები, როგორც ილია ჭავჭავაძის პუბლიცისტიკის თემატური სპექტრი. საოცარი ესეთი უზარმაზარი სივრცეა ილიას პუბლიცისტიკა. პუბლიცისტიკა, რომელიც სხვათა შორის არ კმაყოფილდება მხოლოდ სამშობლოზე ფიქრი და ევროპულ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ სიტუაციებსაც ბრწყინვალე ანალიზს უკეთებს. იქ შოტლანდია იქნება, თუ ინგლისი იქნება, თუ ირლანდია იქნება, თუ იტალია და სხვადასხვა. აი იმ პოლიტიკურ ესე იგი ბატალიებს არჩევს და რაღაც თავის გარკვეულ ასე ვთქვათ თითქოს იძლევა გარკვეულ ესე ვთქვათ პროგნოზებს, აი რა მოხდება, როგორ მოხდება. ძალიან დიდი სივრცე ჰქონდა ილიას ასე ვთქვათ გონებას. ძალიან დიდი სივრცე. ის დიდი მოაზროვნია, ძალიან ფუნდამენტალური მოაზროვნეა, რომელმაც ისის მსოფლიოს ასე ვთქვათ აი მსოფლიოს მაგის სემაზე აქვს თითქოს რაღაც ხელი ესე იგი დადებული და ესმის და აი როგორ ფეთქავს და უკეთესად რო იფეთქოს რა უნდა გაკეთდეს აი ეს შესანიშნავად იცის თითქოს. ასე რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს იყო საოცრება საერთოდ ქართულ სინამდვილეში, ილიას მოვლინება, ილიას ცხოვრება, ეს ყველაფერი ესე იგი არის ერთი დიდი ასე ვთქვათ ტრაგიკული დასასრული. როგორ შეიძლება ერთმა ადამიანმა ესე იგი აი ესეთი ძალა გამოცლილი, შინაგანად გატეხილი, ერთმანეთის სიძულვილითა და ერთმანეთის დასმენით ესე იგი დაკავებული ერი, აი ესე მამასავით ესე ვთქვათ მოაბრუნოს სიკეთისაკენ, მოაბრუნოს ქრისტიანული ესე ვთქვათ აი ამ მორალისაკენ, მოაბრუნოს იქითკენ, რომ ერი როგორმე ასე ვთქვათ ერად იქცეს და მომავლის იმედი ჰქონდეს. ერთმა კაცმა შეძლოს. მე ვერ დავუყენებ მას გვერდზე ვერავის, აკაკის ბრწყინვალე იყო, მაგრამ ილიას ფიქრი და ილიას ნაბიჯები სხვა იყო, იცით? ეს ძალიან ისეთი მონუმენტური გოლიათის ნაბიჯები იყო ეს. აი მისი წვდომის უნივერსალური მასშტაბი, ბატონო გურა. უნივერსალური მასშტაბები არ გამორჩენია არაფერი. ისეთ სიღრმეებში ჩადის მე, იცით? აი როცა თქვათ იგივე რუსულ მწერლობას ან შექსპირზე ლაპარაკობს ან დანტეზე და სხვებზე, სად მიდის ისით რაღაცა? ნუ რაღაც საოცარ სიღრმეებში ჩადის და მთლიანი პოტენცია ილიასი მაინც ბოლომდე არ იყო ამოწურული. მას კიდევ უფრო მეტი რამ შეეძლო, მაგრამ აი გარემო გახედე, გამოხედე რა სიტუაციაში ცხოვრობდა და რა სიტუაციაში იყო. მისი ასე ვთქვათ მოღვაწეობა თუნდაც ვთქვათ იმ რუსეთის საბჭოში პეტერბურგში, ეს ფრაქცია გამოდიოდა და რაღაც გარკვეულ ამ პატარა კოლონიურ ქვეყნების ასე ვთქვათ ინტერესებს როგორ იცავდა,
სიკვდილის დაჟის წინააღმდეგ, ესე იგი მისი საოცარი დიდი ხმა გაისმა და მიაღწია კიდევაც ამას. ეს ყოველ შემთხვევაში დადგა ამ ეს პრობლემა. ილია იქ უბრალო დამსწრე და უბრალო პერსონა კი არ იყო ამ საბჭოში. მას ანგარიშს უწევდნენ და მის მიმართ დიდი პატივისცემით იყვნენ განწყობილნი და დიდად აფასებდნენ, სხვათა შორის ილიას გონებასა და მის საოცარ დიდ, ასე ვთქვათ, ინტელექტს. აი ასეთი იყო ილია. მას ესე იგი მისი, ასე ვთქვათ, გერმანიაში მოგზაურობა იქ, ნუ, ავად მყოფობდა ილია და ესე იგი სამკურნალოდ ჩასვლა მისი იქ გაცნობა იმათი, ასე თქვა, და აი მერე თავის შტაბიშტილებებს რომ წერს, ესე იგი გერმანიაში რა ნახა, როგორი იყო, რა სუყველაფერი ისე, აიცი, აი როგორც ბრძენ კაცი რო ყვება ხოლმე რაღაც რაღაცებს, აი რაც ნახა და რაც განიცადა. აი ასეთი არის, იცით, ილიაზე დაუსრულებლად შეიძლება ლაპარაკი. ის ღირსია შენი განსაკუთრებული სიყვარულისა, რომ ის ღირსია იმისა, რომ ის გიყვარდე საოცრა და ილაპარაკო და ილაპარაკო მასზე, რამე თუ ისე იგი გააცოცხლო რაღაც მისი სული და თუნდაც რაღაც იმ ქვეყნად აგრძნობინო, რომ მას ასეთი სიყვარულითა და სითბოთი იხსენებენ თავის ქვეყანაში. თქვენ წერთ, რომ მისმა მემკვიდრეობამ ფაქტობრივად 19 საუკუნის სულიერი ენციკლოპედიის მისია იტვირთაო. აბსოლუტურად. სულიერი შეიძლება ილიას შემოქმედება და ვისი პუბლიცისტური წერილებითა და აი აბსოლუტური შემოქმედება, ესე იგი წაიკითხო, შეიმეცნო და დარწმუნებული იყო, რომ შეიძლება იცი 19 საუკუნის საქართველო. დიახთა. ილიალოგიის ცნობიერი აღქმა ბატონო გურამ, როგორ იქცა დაუსრულებელ ინტელექტუალურ პროცესად? ილიალოგია, ნუ ილიალოგია ეს საოცარი, ესე იგი აი ვითარცა რუსთველოლოგია მაგალითად, ამას ესე იგი გვერდზე დაუდგა ილიალოგია და სხვა შორის ვაჟალოგია. ეს სამთა, ასე ვთქვათ, ესეთი ლოგია, ესე იგი, ანუ მისი შესწავლის ძალზედ ისეთი ფართო სტრუქტურული, ასე ვთქვათ, პარადიგმებით შესწავლა მისი. ილიალოგია კიდევ შესასწავლია. ილიალოგია მარადიული შესასწავლი იქნება საქართველოსათვის. ყოველი თაობა მასში კიდევ რაღაცას ახალს აღმოაჩენს უეჭველად. ილია დაულებელია, დაუშერეტელია. ისეთი საოცარი, ესე ვთქვათ, მარგალიტები, ასე ვთქვათ, იხილება მის შემოქმედებაში, რომ მათი კიდევ ახლებური ინტერპრეტაციები შეიძლება. ილია გაძლევს არამისი ერთმნიშვნელოვანი შეფასების უფლებას, არამედ მრავალმნიშვნელოვანი შეფასების უფლებას გაძლევს. გაძლევს, რომ მასზე ილაპარაკო დაუსრულებლად. არ ეწყინება მას, რომ ილია კიდევ სხვანაირად წარმოადგინო, იმიტომ რომ კი, მე ესეთიც მინდოდა რომ ყოფილიყავი. რაღაც აი ესეთი ის აქვს, იცით, აი ჩვენ ახლა დღეს ვართ იქ, იმ შენობაში. მე ამ შენობას სასახლეს ვეძახი, ესე იგი. იმ სასახლეში ვართ, ესე იგი, სადაც იხარა, იღორძინა, ესე იგი, იყვავილა და რაღაც უზარმაზარ, ასე ვთქვათ, სადამცამდე აწვდილ ხედი იქცა, ესე იგი, ადამიანი, რომელიც აგერ სულ ახლოს თითქოს წამოაქციეს ფიზიკურად, მაგრამ სულიერად ამაღლდა. სულიერად იგი ისევ სამშობლოს, ასე ვთქვათ, მკვიდრ და აუცილებელ, ასე ვთქვათ, პერსონად დარჩა. არ გაივლის საუკუნე ისე, რომ ისი, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული სიყვარული არ გაჰყვეს ამ საუკუნეს. მარადიული სიყვარულია ის საქართველოსი და სრულდება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. კიდევ ერთხელ მადლობა მონაწილეობისთვის. 1907 წლის 30 აგვისტოს ამ სახლში მოდიოდა. ვაჟას წერილით დავიწყეთ დღევანდელი გადაცემა და მისივე სიტყვებით დავამთავრებთ. იშრომა, იღვაწა ჩვენ საკეთილ დღეოდ და დაღლილ დაქანცული მიებარა ცივ სამარეს. გაიყოლა თან ისევ ჩვენი დარდი, დარდი თავისი ქვეყნისა. ჩაიყოლა თან ის ტყვიებიც, რომლითაც ჩვენ მას გავუმასპინძლდით, წყლულები ჩვენს მიერ დაჩნეული. ჩაიყოლა თან ყველა ეს ჩვენს მიერ მიძღვნილი სასიქადულო ძღვენი, მაგრამ ილია იმდენად ჭკვიანია, იმდენად უყვარს ქართველები და საქართველო, რომ მამაპაპათა წინაშე დამალავს ტყვიებსაც, წყლულებსაც, რომ ჩვენზე ცუდი არათქმევინოს და აფიქრებინოს. არ გააჯავროს ჩვენზე ისინი. მომავალ შეხვედრამდე.